საქართველოს მთავრობის ახალი შემადგენლობა ხვალგახდება ცნობილი. როგორც მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა, მთავრობა 2 ივლისს საქართველოს პარლამენტს ახალ პროგრამას წარუდგენს. ორშაბათს პარლამენტში მთავრობის ახალი პროგრამის წარდგენისას დასახელდება შინაგან საქმეთა მინისტრის ახალი მინისტრის ვინაობა, აგრეთვე თუ ვინ ხელმძღვანელებს ახალ დასაქმების სამინისტროს. Премьер-министрის დამტკიცება აუცილებლად ხდება პარლამენტის სესიაზე და პარლამენტის მიერ, ამიტომ რა თქმა უნდა აუცილებელი იქნება საგანგებოს სხდომის მოწვევა და პარლამენტი ბუნებრივია უარს არ ეტყვის პრეზიდენტს ასეთი მნიშვნელოვანი მისია შეასრულოს.